ერთერთია კომუნიკატორი და როგორც დაგკვირდით ჩვენ შემოგვირთა ახალაია რომელიც ახალთ მარკეტერჯის დაფუძნებელი მაგრამ ამჯერად არის ჩვენი სტუმარი კანის ლომი კანის ლომი ოფიციალურად წარმოადგენს კი ჩვენ ვართ დიდი მადლობა პირველ რიგში თქვენ რომ დაინტერესდით ამ თემით ძალიან დიდი ამბავი გვაქვს საქართველოში ის რომ კანის ლომების ახალგაზრდულ ფესტივალს ვატარებთ წელს უკვე მეორე წელი კი არის მაგრამ კარგი ამბავი ის არის რომ შარშან თუ ერთი გუნდით მონაწილეობდით წელს მივდის 4 გუნდი რაც იმას ნიშნავს რომ 8 ქართველი ადამიანი საქართველოს სახელით სოფლიოში ყველაზე პრესტიჟულ სარეკლამო ჯილდოსთვის იბრძოლებს. ეს არის დაახლოებით კანის ფესტივალის დონის როგორ სარეკლამო. კანის ფესტივალია, კანი ხო, ეგ არის. კინოფესტივალის. კი, კი, ძალიან კარგი შეკითხვა და მიგწერთ რომ ხო, არსებობს კანის კინოფესტივალი რომელიც 1940 წელს დაიწყო. და ზუსტად ამავე ფესტივალის ინსპირაციით 10 წელიწადში დაიწყო კანის რეკლამის ფესტივალი, რასაც ჩვენ წარმოადგენთ. ანუ ეს ფესტივალი და ეს ლომები 62 წელია ტარდება. და ეს არის ყველაზე პრესტიჟული, ყველაზე დიდი მსოფლიოში ნებისმიერი ადამიანის სარეკლამოს და მარკეტინგის სფეროში ამისკენ მიილტვის და ჩვენ გვყავს ეს ერთი ხო, ეს ერთი ლომი ყავს საქართველოში. ხო, მაგარი იმით რომ ანუ პირველი წასვლა იყო და პირველივე წასვლაზე თქვა ბრინჯაოთი დაბრუნდით ეს ხო კონკრეტული სფერო ანუ PR კამპანიაში. კი, კი, კი. გამარჯობა საქართველოსმა. აი რა სარგებელი მოუტანა ამ გამარჯვებამ ქართულ სარეკლამო სივრცეს თქვა. დიახ, მე გეტყვით. გეტყვით ზოგადად ეს ძალიან კარგი შედეგია, იმიტომ რომ ფესტივალი 62 წელია ტარდება და პირველად მოხდა შარშან რო საქართველოს აიღო ლომი. მანამდეც ნუ მონაწილეობდით, მაგრამ არ იღებდა. რა მოუტანა? ნუ თვითონ ამ სააგენტოს, ახლა მე არ დავასახელებ დეტალურად, ვინ აიღო და როგორ. თვითონ ამ სააგენტოს მოუტანა ერთი ის, რომ გაიზარდა მის რეპუტაცია თუნდაც საქართველოში და საზღვრებს გარეთ და გრძელვადიან პერიოდში ჩვენ რა მოლოდინით გვაქვს ამ ყველაფრისგან არის, რომ საქართველოს სარეკლამო ბაზრები, სარეკლამო ბაზრი დაინტერესდეს უცხოური კომპანიები. რაც იმას ნიშნავს, რომ საქართველოში დაუკვეთონ იგივე რეკლამის დამზადება, რეკლამის გაკეთება, კრეატივი და ასე შემდეგ, რაც არის ძალიან დიდი შემოსავლები და მithumetes უცხოური. ან იდეები იყიდონ. ხო, იდეები იყიდონ. ანუ ეს არის ფაქტურად. ეს დაიწრა ეს პროცესი, იმიტომ რომ წარმოება საქართველოში რეალურად ბევრად უფრო იაფიჭდება, ვიდრე სხვა ქვეყანაში, ხო, ლაპარაკი ალბათ ხარეს ისა ტექნიკაზე, თვითონ ინოვატორულობაზე. კი, კი, ანუ დაიწყო იმით, რომ ჩვენ უბრალოდ აი ხო გეუბნები ჩარშან ამხელა დარბაში პირველად გაიშმა საქართველოს სახელი საერთოდ და რეალურად არ მინდა ხო ვიღაცას ილუზია შეუქმნა, რომ ეგრევე დარეკა ვიღაცა, მაგრამ დაინტერესება გაჩნდა, ანუ საერთოდ გაიგეს ვინ არის ეს ქვეყანა. შემდეგ იყო, რომ ქართველებმა მოიგეს ევროპის მასშტაბით ნომერ პირველი ჯილდო, ამაზეც დაინტერესდნენ და ეხლა გვაქვს ზუსტად ის პერიოდი, როდესაც უნდა დავამტკიცოთ, რომ აი კი აქა ვართ. და ეს ჩვენ გგონია, რომ ძალიან ერთი რომ საქართველოს სფეროს განავითარებს და გარდა ამისა ქვეყნის ეკონომიკისთვის ძალიან დიდი ამბავია, რა. სტერიოტიპებს ვლაპარაკობთ და ეს სტერიოტიპიც დაიმსხვრა ფაქტიურად, ხო, რომ რეკლამის კეთება არ შეგვიძლია და კი, კი, ეგეც დაიმსხვრა და რა თქმა უნდა, ანუ ეხლა უკვე შევედით ჩვენ ახალ ეტაპზე, ადრე თუ იყო რომ მაგალითად კომპანია ნებისმიერი საქართველოს გააკეთებდა რეკლამას და თავის მეგობარს ეჯიბრებოდა, ეხლა უკვე ჩვენ სოფლიო დონის სოფლიო გვიყურებს ფაქტიურად, ასე ვართ. ანუ ჩვენ არ ვაკეთებთ, რომ ჩვენი ბაზრისთვის საკმარისი იყოს ეს ყველაფერი. ხო, თამას აწეულია. უკვე კომპანიებს ცოტა მეტი პასუხისგებლობა აქვს და ანუ თუ არ უნდათ რომ ეხლა თავი ცუდ მდგომარეობაში ამოყონ, ცდილობენ რომ კარგი ხარისხის გააკეთონ და ეს არ იყოს რაღაც ძალიან ცუდი. შარშან, ანუ PR კამპანია ვახსენეთ, ერთი კატეგორია, წელს როგორც ვიცი, უკვე 4 კატეგორიაში. კი. ხო, ესეც რა აუხსნათ ჩვენ. რა პრინციპით მოხდა ამ თქვა კატეგორიების შერჩევა, აქ უფრო მაგრები ვართ, უფრო კრეატიულები ვართ. გეტყვით. ესე იგი, მაყურებლისთვის გასაგები რომ იყოს, ეს ავიღეთ ჩვენ კანის ფესტივალზე. ეს არის მთავარი ჯილდო, მაგრამ ჩვენ ვატარებთ ახალგაზრდულ ფესტივალს, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ახალგაზრდებს უშვებთ იქ ადგილზე ეჯიბრებიან. შარშან ჩვენ მოგცეს მხოლოდ დიზაინის კატეგორია, იმიტომ რომ გითხეს, ნუ საქართველოს ხართ, ხა პირველად მონაწილეობთ რა გინდათ, მაგრამ ჩვენ იმდენი ადამიანი აღმოვაჩინეთ, აქ ვინც ამით დაინტერესდა, რომ და გარდა ამისა, ხა ევროპაშიც, ევროპის საუკეთესო ევრობესტი რომ მოიგეთ, გითხეს რომ მოგცემთ დამატებით კატეგორიებს. დამატებითი კატეგორიები მოგცეს 4. და რა არის? ეს არის ერთი არის დიზაინი. დიზაინში, ესე იგი, ორი ადამიანი უკეტავთ სივრცეში 15 საათის განმავლობაში და იღებენ ბრიფს. მაგალითად, შარშან იყო რომ დედამიწის ბრენდინგი, ანუ დედამიწას რო ერთ დღეს დაჭირდეს საკუთარი ლოგო, როგორი იქნება და სააგენტოებმა იმუშავოს. ეს იქნება საქართველოში. ეს იქნება საქართველოში. ამ პერიოდში, კი ბატონო. ერთი ეს
იყო, ეს იქნება ანუ დიზაინი. მეორე არის პრინტი. საქართველოს არ არის ბეჭდური რეკლამა განვითარებული და აი მაგალითად მივცემთ თემას, არ ვიცი, ქალზე ძალადობა, აი ხეთ კარგი სიგარეტის წინააღმდეგ. ხო, მაგალითად და დიზაინერი და კიდე ერთი ადამიანი უფრო კრეატივზე მომუშავე, ჯდებიან 15 საათი ჩაკეტილ სივრცეში და იგონებენ პოსტერს, რომელიც ჩვენ უნდა დავრწმუნდეთ, რომ ეს რო ქალაქში გაიკრას, რაღაცა სიგარეტს აღარ მოწყოს. კიდე ერთი არის ინტერნეტ კამპანიის დაგეგმა, რაც ძალიან აქტუალურია, ასევე სოციალურ თემებზე. მივცემთ რომ მაგალითად რაღაცა პრობლემაა საქართველოში, მოაგვარეთ და ეს ამდენი ადამიანი დაждდება ორკაციანი გუნდი და მოიფიქრებს როგორ გადაჭრას ეს პრობლემა. Ну, საუკეთესო გამოიმარჯვებს და ერთი კატეგორია არის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ძირითადად ამ სამ კატეგორიაში მონაწილეობენ სარეკლამო სააგენტოები. და მეოთხე კატეგორია არის მარკეტერები ქვია, სადაც კომპანიის მარკეტინგის მენეჯერებს შეუძლიათ მონაწილეობის მიღება. აქაც ასევე სოციალური დავალებაა, მაგალითად რაღაც პრობლემა უნდა გადაჭრას. ესენი ციკეტებია. ესენი ციკეტებია, ანუ ჩაკეტვა არის თავარი პრინციპი. ჩაიკეტებიან და სოციალურ პრობლემა უნდა გადაჭრან თავიანთი კომპანიის მაგალითზე. ესეც ძალიან კარგია და რეალურად ჩვენ ახლა შარშანდელი გამოხმაურებით ნახეთ, რომ ქართულმა აი ახალგაზრდებმა ვინ ჩავრთეთ, გითხრეს, რომ აი ვერც წარმოგვიდგენელა ასეთ პატარა დროში ამდენი რამის გაკეთება თუ შეგვეძლო. ანუ შეიძლება ერთმა გამოიმარჯოს და ერთი წავიდეს საქართველოს სახელმწიფო. ყველასთვის მაგარი გამოცდილება, იმიტომ რომ სფეროში უკვე ყველამ ვიცის ვის რისი თავი აქვს. ანუ აქამდე იყო ძალიან სუბიექტური შეფასება, რომ მე შენი ჯობი ვარ, შენ ჩემზე მაგარი ხარ. შემდეგ და ეხლა უკვე ვიცით ერთნაირ დროში ვის რისი გაკეთების საშუალება აქვს. გამარჯვებულები გამოვინდებიან, ანუ როდის გამოვინდებია ეს გითხარით და როდის წავლენ მე რე იქ. კი ბატონო, ესე იგი ხო, წავიდეთ კანში. 9 აპრილს ჩატარდება ესე იგი პრინჩენ ბეჭდურ რეკლამაში და მარკეტერებში და 16-17 აპრილს ჩატარდება დიზაინსა და ინტერნეტ კამპანიის დაგეგმვაში. ჩვენ ვფიქრობთ, რომ დაახლოებით 18 აპრილისთვის გვექნება უკვე ყველა საქართველოს გამარჯვებული სახელი და ეს ადამიანები ივნისში უკვე საქართველოს სახელით გაემგზავრებიან კანში. ესეც მნიშვნელოვანია, რომ აქ თუ მონაწილეობ შენი გუნდის სახელთან, რომელ სარეკლამოსაც წარმოადგენ, იქ უკვე საქართველო ხარ. ამიტომ ჩვენთვის ეხლა ზუსტად ვეუბნებოდით ამ მონაწილეს, ძალიან ბევრი ადამიანია დაინტერესებული, რომ ჩვენთვის, ანუ ის არ არის, რომ მხოლოდ მონაწილეობა, თავარია მონაწილეობა, ეს ყველაზე ცუდი ის არის გამოთქმა საქართველოში, რაც არსებობს, მე მგონი. ანუ ჩვენ ვეუბნებით, რომ თუ შენ ამბობ, რომ გამოიმარჯვე აქ, აუცილებლად კიდე უნდა მოგამზადოთ, იქ ვიღაცებს დაგაკავშიროთ, რომ იქ წახვიდეს საქართველოს სახელი. ჩვენთვის ეს არის ძალიან, ანუ გვაკვირდებიან ახლა ფაქტიურად ამ ეტაპზე ვართ, რომ აბა რა, ვინ არის ეს ქვეყანა, რომ აი უცბად ამდენ ხალხს გზავნის, იმიტომ რომ რეალურად აუცილებლად უნდა თქვა, რომ ის რომ წელს უშვებთ 8 ადამიანს, ეს არის დიდი დამსახურება საქართველოს ტექნოლოგიების და განვითარების ცენტრის, სწორედ მათი მხარდაჭერით ხდება ეს და გვინდა რომ რაღაცა შედეგი დავდოთ, იმიტომ რომ ამ ხელა რაოდენობას დიდი ქვეყნებიც უშვებენ, ანუ ეს არ არის ძალიან დიდ ხარჯებთან არის და ჩვენც გვინდა რომ ოქროს ლომებით ჩამოვიდეთ. კი ბატონო. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. წარმატებას ვისურვებთ თქვენ და რა თქმა უნდა მონაწილეებსაც. მე აყურებელს შევახსენებ, ჩვენი სტუმარი ყაკაკი ახალაია, მარკეტერ ჯირს დაფუძნებელი და კანის ლომების ოფიციალური წარმომადგენელი. აქაური ლომი.